Amărgeva, Beca. Amărgeva. Rogor zandebit? Madlobă, rogor. Kargat, kargat, madlobă. Sanam gadavidodet sakmian natilze. Aranaklep sakmian natilze unda mauqitxo videoblogebi, romelsats tken aketeb. Tsvatashor zalyan saintereso's YouTube-ze visats argevt gamoçerli, shegizdet gamoiçerot. Nika Shurghayas videoblogebi, tsignebze. Pirlol rikshi minda kitxot, ratom daiqet videoblogebis keteba. Ra aris tken satkmeli da mizani ra aris ayam videoblogebis. Imak ერთი ორჯერ ნათქვამი, მაგრამ სიამოვნებით კიდევ ვეტყვი თქვენს მაყურებლებს, რომ ბრუნდებოდი საქართველოში წელიწადნახევრის წინ, ვიფიქრე რომ აი ამდენი ხანი არ ვიყავი ჩემმა სამშობლომ რამდენი რამე მომცა განათლების საშუალება, საერთოდ აღზდა და ვიფიქრე რომ რაღაცას დავაბრუნებ უკან ამდენი ხანი ვიმუშავე რაღაცა შევძელი და ჩემი ღვაწლი დავაბრუნებ მეთქი და სხვათა შორის ამავე მიზნით იყო, როდესაც თქვა ერთ-ერთი პარტიის ჩრდილოვან კანდიდატის წევრობას ვაპირებდი, რომ ეგეც სამსახურის მიზნით მინდოდა და არა რაიმე ძალაუფლების ან რაღაც ეგეთი მინისტრობის სურვილით და ამ ნაწილში აი ზუსტად ესეთი რაღაც ჩემი გაცემის მიზნით ჩავიფიქრე, რომ განათლებისთვის და ასე ბუნების დაცვისთვის თითო-თითო რაღაცას გავაკეთებდი. Ну მე და მეუღლემ ჩავიფიქრეთ ერთად და ეს ვიდეო ბლოგი ამის ناقოფი იყო. მე ვიფიქრე რა შეიძლება და უკეთესად გამომსვლა თქვა შედარებით და რა ვიცი ხა მაყურებელმა განსაჯოს როგორ გამომდის. ცდილობ. ხო, თქვენ როგორ ვიფიქრეთ როგორ გამომდის? მე შინაგანად ماقოფილი ვარ, იმიტომ რომ მაყურებლების რიცხვი გაიზარდა, თქვა 23000 ხელმომწერი ყავს Facebook-ზე, კიდე 2000 YouTube-ზე. სუ ჯამში ეს 25000 ჩემთვის ძალიან კარგია, ზოგიერთ ვიდეოს 100000-ზე მეტი ნახვა აქვს. Da, ბევრი ადამიანი ახალგაზრდები განსაკუთრებით მადლობას მიხდიან და ჩემთვის დიდი ძალაა, იმიტომ რომ ხანდახან ისე ვიღლები ხოლმე, რომ ვფიქრობ რა მინდოდა წვენებში. Ну, უფრო მოკლე ეს არის ხა ესე წვენებში ასე არა ვარ ხა ცინიკურად უყურებდი ამ საქმეს, უბრალოდ როცა ვიღლები ვფიქრობ ხოლმე, რომ რამდენ რამეს რატო ვეჭიდები, მაგრამ როდესაც შედეგს ხედავ, მე უფრო მეტი ენერგია მეძლეოდა, კიდე ვაგრძელებ ამ პროექტს. Ну, потому что საქმიანობა ამასაც დღეს, რომაშიც დღეს თქვენ ყავთ, ძალიან დიდ დროს მოიტყოს და რესურსებს და დათმობა სხვა, ასე ვთქვათ, მიმართულებით და სხვა პროექტებისთვის ძალიან რთულია. ამიტომ გითხეთ, რომ აი რაღაცა მიზანი, რომელიც გამოძრაებთ, რომელზეც გისაუბრიათ და რომელიც ახლა მოყევით, არის მნიშვნელოვანი. თქვენც ახსენეთ, ეხლა რომ სამსახურისთვის გინდოდათ რაღაცა პოლიტიკა დავარქვათ მაგას? პოლიტიკაც არა, იმიტომ რომ ხა მე მინისტრობა გააჩნია რა, როგორი მინისტრია ქვეყანაში, თქვა შეიძლება იყოს ადმინისტრაციული, შეიძლება პოლიტიკური თანამდებობა გააჩნია რა ხაზი დანიშნოს, თქვა აირჩიეს რაღაც რეგიონიდან ან პარტიული სიიდან, მე რა იქ თქვა ენდობოდნენ და იმიტომ დანიშნეს, თუ შეიძლება ტექნოკრატი იყოს და ხა მე ჩემთავს იმ მომენტში მაგალითად, სხვა შეს აი ძალიან ის ექსპრომტად გითხარით, არც კი მიფიქრე ამ ემაზე რა, მაგრამ რომ მკითხეთ რატო ეს ამო მივიდა თავში უცბად და მე ჩემთავს ტექნოკრატად ხედავ ხო ხა მითუმეტეს ისეთი ministri თქვა დარგობრივი როგორც არის სოფლის მეურნეობა ან განათლება, ეს არის არა მე პარტიულ სამუშაოდ არ მესახება რა, ეს მესახება როგორც სამუშაო, რომ შენი ქვეყნის უკეთესობაში სერიოზული წვლილი შეიტანო სახელმწიფო აპარატის ნაწილის ლატყოფნის საშუალებით, მაგრამ ასე ვხედავ, რომ ბევრად უფრო უკეთესად ვახერხებ როგორც ვარ აქედან გაკეთებას იმისას, რაც მინდა, რომ რაღაცა შევმატოთ ჩემ ქვეყანას. Ну ეს ჩემი სიამოვნებაც არის ამასთან ერთად რა და ყველა ადამიანს თქვა რაღაცა აქვს. ზოგადად მე ბევრი ვიკითხე ფილოსოფიაზე, ფსიქოლოგიაზე და ჩემ თავზეც უკვე გამოცადე, რომ როდესაც რაღაცას დიდი სიცემსახურები უანგაროდ, ეს შენთვისაც კარგი, ასე ვთქვა. და ნუ თუ რამე წვლილი შეტანას მოახერხებ, თუმცა სულიერი საზრდო. სულიერი საზრდო სერიოზული და ეს სულიერი სიჯანსაღე ისევე როგორ ვთქვა, რაღაცა ქველმოქმედება ან რელიგია ადამიანისთვის სასარგებლოა.
ბატონიკა, ვიდეო ბლოგს მინდა დაუბრუნდე, დათო ტურაშვილი ყავდა, ვებქის ტრაუზანზე ისაუბრე, ძალიან საინტერესო აქცენტები დაისვა, რამდენიმე იყო აქცენტები, მათ შორის ერთ-ერთი იყო, აი განათლების სისტემაზე იყო, რომ როდესაც ჩვენ რაღაცა რთულით ვიცხებთ რა, დათო ამბობდა, რომ აი პირდაპირ ვებქის ტრაუზანს ვაკითხეთ ბავშვებს და მე რაღაცა ყველა იბოჭება, შეიძლება დაბრკოლდეს ამ აი ოღონდ ეს დამამთავრებინა და ვсё, საზეპიროებს ვისწავლი და მორჩა. რეალურად ეს ნაწარმოები გოლცაზე პირვები კი არა ეგ არ არის სხვა რამე აბსოლუტურად ხო აი განათლების სისტემის მიმართულებით აი მაგას გიფიქრიათ რა სისტემა გვაქვს ჩვენ სისტემა რომელსაც თქვენც მოგცეთ განათლება თქვენც რომ ამ ქვეყანამს განათლებაც მოუწოდეთ და შემდეგ ანუ რა გვაქვს კარგი და რა გვაქვს ცუდი ძალიან მიხარია რომ ახ ამაზე ფიქრობთ და ამ კითხვას მისმევ და ყურადღებით გიყურებიათ დათოსთან ინტერვიუზე ა პირველ იქით იმით დავიწყებ რომ მე განათლება მივიღე 80-იან წლებში და იმის შემდეგ 90 წელს დავამთავრე სკოლები შეთე. ძალიან შეიცვალა და განათლების სისტემა, მაგრამ ნუ ბევრი შეიცვალა და რაღაცები არ შეცვლილა და ა გულახდილად ნუ შემშვერების გაზრდილები არიან უკვე და არ ვიცი როგორია ახლა ჩვენი განათლების სისტემა. თქვათ ზოგიერთი უნივერსიტეტის კურს დამთავრებულები რომ მოდიან განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ვთქვი თავისუფალი უნივერსიტეტი კავკასიის უნივერსიტეტი ძალიან მოწონს ეს კვალიფიკაცია და ეს ფანტასტიკური ახალგაზრდებს ხედავ სხვა უნივერსიტეტებიდანაც არ მინდა ხა სხვები დავაკნინო კარგი ახალგაზრდები შემოხვდნენ მაგრამ მეორე მხარეა რომ ბევრი კითხვის ნიშნები მებადება მაინც ჩვენი ქვეყნის კონკურენტუნარიანობისადმი სხვა ქვეყნების მიმართ და ყველაზე ობიექტურ ვთქვათ საზუმად პიზას ქულები არის რა და ჩვენ რეგულარულად მონაწილეობდა ვიცი რომ არა გვაქვს ახარბიელო შედეგები და ვთქვათ პოსტსაბჭოთა ქვეყნებთანაც შედარებითაც არა გვაქვს ვთქვათ ყაზახეთი მნიშვნელოვნად გვასწრებს რუსეთის ფედერაცია მნიშვნელოვნად გვასწრებს ამიტომ ჩვენ რაღაცაზე და ეს ქვეყნები არიან მოწინავე ქვეყნები და ჩვენ თუ რაღაცაზე ამბიცია გვაქვს აქ წინ უნდა წავიდეთ და მე მახსოვს იყო ამაზე საუბარი რომ კლიენტში და პროდუქტის 25% არ შეიძლება მეხსერება მაგალათობს რა არ ვცხოვრობდი მაშინ საქართველოში მაგრამ იყო ეს საუბრები დიდი ტრიბუნებიდან რომ ამაზე უნდა დახარჯულიყო მაგრამ ნუ ფაქტია რომ დღეს არ არის ბიუჯეტში ასეთი ხარჯები გათვალისწინებული და ამიტომ თქვათ ამ კითხვას რომ დაუბრუნდეთ მე ვფიქრობ რომ თავისთავად ბევრია გასაკეთებელი მხოლოდ იმიტომ რომ პიზას ქულებში უკან ავარ და სხვა მიზეზები არ ვიცი ხა მშობლებმა უკეთ იციან და სამი ვქნებავთ 4 არ ვიცი მაგრამ სამი უფრო მარტივ იქნება გამორჩეული მეწარმე ან ბიზნესმენი მითხარით ქართველი დავით სარაჯიშვილი ნიკო ნიკოლაძე, ნუ ბოლოსთან ბიზნესმენს ვერ იყო, მაგრამ ძალიან დიდი მეწარმეული იყო ჩადებული იმაში, რასაც აკეთებდა. ნუ ეს ორი ფუნდამენტი და ილია ჭავჭავაძე ბანკირი. ხო, ილია ჭავჭავაძე პირველია, მოდი ასე ვიტყოდი, ვთქვათ, თუ რეიტინგს გავაკეთე. ხო, განსაზღვრიდან ამ იქით სხვაგან წამიყვანა, რა ვთქვათ, კონკრეტულად ბიზნესმენ ხა ილია ერის мама იყო და ამიტომ წავედი სხვაგან, თორე ეს სამეა ჩემთვის სამაგალითო ადამიანები და აი იდეალები და მისაბაძი ხალხი. ნუ იდეალია ალბათ არ არსებობს, მაგრამ მისაბაძი ადამიანები არის. იდეა არსებობენ და ეს სამი არიან. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, უბრალოდ მივდივართ ლოკაციაზე, სადაც ნუ კარგი ამბავი არ ხდება არც თვალისთვის, არც გარემოსთვის, არც ბუნებისთვის და არც მისი სიცოცხლისთვის და კეთილდღეობისთვის. სადაგი, რომელიც მაგას საქმეს აკეთებს ამ ორგანიზაციაზე, ამ სულისკვეთებაზე და ამ ხალხზე, მინდა რომ გესაუბროთ ბატონიკა. რაღაცაა ერთ ადგილზე მოვედი თბილისის ზღვაზე კონკრეტულზე ლოკაციაზე სადაც რა ვიცი ჩანს ისედაც რომ ძალიან დაბინძურებულია. მოდით სადაგზე მოკლედ თქვათ დღეს რასაკეთებს სადაგი, რაც დაიწყეთ ავტომანქანაში და შემდეგ უკვე გადავიდეთ აი ამ ლოკაციაზე და მოკლედ საქმეებზე რომელიც შეჩაები თქვენ. სადაგი არის არაკომერციული ორგანიზაცია რომლის მიზანია საქართველო იყოს დალაგებული ქვეყანა. სუფთა დალაგებული ქვეყანა. ეს სახელი არის საქართველოს დამლაგებელთა გილდიას სრული სახელი და დღეს 50 წევრი ყავს სადაგს და ეს წევრების რაოდენობა
მნიშვნელოვნად გაიზრდება ახლო მომავალში, ახლა ვიწყებთ უფრო საჯარო თქვა საქმიანობას და ორი გზა არის ძირითადი. ერთი არის რომ დავალაგოთ ის რაც უკვე დანაგვიანებულია და მეორე გზა არის რომ მოუფრთხილდეთ? არ დავანაგვიანებთ, გავაძლიეროთ საქართველოს. ხა რა არის ეს სიტყვები? არ დავანაგვიანებ, გააძლიერე საქართველო. ეს ქცევითი მეცნიერების ნაწილია, რომ ფსიქოლოგიური ჯილდო თითოეულ ადამიანს რომ გაიაზროს, რომ ეს ჩვენი ქვეყანა, თითოეული ჩვენთაგან ის არის და ჩვენ თუ არ დავანაგვიანებ, ჩვენი ქვეყანა იქნება უფრო ძლიერი. როგორ იქნება უფრო ძლიერი? ჩვენი შვილები გაიზრდებიან უფრო სუფთა გარემოში, სუფთა აზრები გვექნება, ჩვენც უკეთესი აზრები გვექნება, ესთეტიკურად სასიამოვნო იქნება ცხოვრება. ადამიანი, რომელიც მოახერხებს, რომ თავის სიამაყეს ცოტა ძლიოს და პირიქით ამაში დაინახოს სიამაყე და ამ პარტავნებას გადააბიჯოს და აიღოს ხვისი დაგდებული და დაალაგოს, ეს ადამიანი კარგად შეიგრძნობს თავს უფრო და სხვა რაღაცას შეძლებს. ესაა ძირითადი მიზნები და ერთი წელია ვმუშაობთ, საკმაოდ შევძელით უკვე ერთი წლისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ზღვაში წვეთია. მადლობა ნიკა, ნიკა შურღაია, ქალბატონებო და ბატონებო, წარმატებები სადაქს, პაშა ბანკს წარმატებები, ვიდეო ბლოგს, რომელსაც ველოდებით, ძალიან ჩაუჯექი და კიდევ ერთხელ ვეტყვი მაყურებელს, რომ გამოიწეროს YouTube-ზე ნიკა შურღაიას ვიდეო ბლოგი წიგნებზე. მადლობა სტუმრობისთვის და წარმატებები გესურებთ. ამ ტერიტორიასაც რავი მიეხედება რა. კი, მე ჩავიფიქრე ხა, მე მგონია რომ შემდეგი დაალაგების ადგილად ეს შეიძლება ვაქცინო. ჩვენიერ. მადლობა. Thank you.